ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე. გამარჯობა ძვირფას რადიო მსმენელებო. დღევანდელი გადაცემა მინდა ფსიქოსომატურ დაავადებებს მიუძღვნათ. ხოლო რამდენად დიდია ჩამონათვალი ასეთი დაავადებებისა, თქვენ გაუცდებით ძვირფას რადიო მსმენელებო, ნახავთ რომ თითქმის ყველა დაავადება შეიძლება ფსიქოსომატიკას დაუკავშირდეს. თემა ძალიან აქტუალურია, ვიცი რომ თქვენში ინტერეს გამოიწვევს, მოგვისმენთ და მერე დაგვირეკეთ, რა თქმა უნდა. თქვენ უსმენთ საზოგადოებრივ რადიო ერთ დაღალზე FM 102.4, 240-91-92, 240-92-92. ეს კი გახლავთ გადაცემა ოჯახის ექიმი. ფსიქოსომატურ დაავადებებზე ისაუბრებენ ფსიქოთერაპიისა და პიროვნული ზრდის ცენტრის სტიმულის დამაარსებლები, ექიმი ფსიქოთერაპევტები დიანა ნიკოლაიშვილი და ნინო ვერხვიაშვილი. მოგესალმებით, ქალბატონ დიანა, ქალბატონ ნინო. მოგესალმებით. გამარჯობა. დიდი მადლობა რომ მოგწანდით და ჩვენ მე მინდა რომ დღევანდელი გადაცემა მიმოხილვას დაუთმოთ და კონკრეტიკას რამდენადაც გვექნება საშუალება იმდენად გამოვყოთ, იმიტომ რომ ჩამონათვალი მართლაც ძალიან ბევრია, ძალიან დიდია. დაავადებები რომლებიც კავშირშია ფსიქოსომატიკასთან და თითქმის ყველა დაავადება, უბრალოდ თქვენ რომ დაიწყებთ ჩამოთვალოს ჩვენი რადიო მსმენელები ნამდვილად გაუცხდებიან, მე ერთ ხაზს მინდა, ერთ სეგმენტს მინდა გაუსვა ხაზი ისეთ მნიშვნელოვანს, როგორც არის ონკოლოგიური დაავადებები, ხო მართალია? მათაც უზარმაზარი კავშირი აქვს ადამიანის ფსიქოსომატიკასთან და აქედან გამომდინარე ჩვენ ალბათ ამ თემას ვერ ამოვწურავთ დღევანდელ დღეს, მაგრამ რომ ვიწყებთ ამაზე საუბარს, ესეც უკვე ძალიან კარგია. მომავალში ვნახოთ, კიდევ შეგვიძლია მიუძღვნათ თემების მიხედვით უკვე უფრო კონკრეტულად. ახლა მე ვფიქრობ ჩვენი რადიო მსმენელებისთვის საინტერესო იქნება ზოგადად განმარტება. ქალბატონ დიანა, თქვენ დაიწყებთ ხო? რა რას ნიშნავს ფსიქოსომატური დაავადება? ფსიქოსომატური დაავადება, აი კვა თვითონ ტერმინი გვიხსნის, რას ნიშნავს. ფსიქო ანუ ფსიქიკა, ადამიანის გონება, სული კი ბატონო, და სომა ანუ სხეული. აქ უკვე ჩანს რომ თითქოს და სხეული და სული ანუ ფსიქოლოგიური მდგომარეობა კავშირშია და ეს ნამდვილად ესეა. და ამ ტერმინზე და საერთოდ ფსიქოსომატიკაზე ლაპარაკი დაიწყო 19 საუკუნის დასაწყისში. უკვე მაშინ იყო ეს ტერმინი ნახსენები, თუმცა ჰიპოკრატეს დროიდან მოდის ეს ფრაზა, ჯანსაღ სხეულში ჯანსაღი სულია. შეგვიძლია ისე მოვაბრუნოთ ეს და ვთქვათ, რომ ადამიანი, რომელსაც ჯანსაღი სული აქვს, ჯანსაღი სხეული ექნება და აი მინდა დავამტკიცო ჩემი სიტყვები იმ ფაქტით, რომ ადამიანები, განსაკუთრებული საჭიროების მქონე ადამიანები, რომლებიც მონაწილეობენ პარაოლიმპიურ თამაშებში, რომლებიც გარკვეულ წარმატებას აღწევენ კარიერაში, ხო? ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც სული იმდენად ძლიერი და სრულყოფილია, რომ მათი ის ნაკლი ფიზიკური, რომელიც არის, არ უშლით ხელს სინამდვილეში რეალიზებულები იყვნენ ხოლმე და ყველა მიმართულებით. ძალიან მნიშვნელოვანია. კაპიტანინო, თქვენ ხომ არ დაამატებთ რამეს აი ამ კუთხით? დაამატა პრინციპში იმას, რომ ფსიქოსომატური დაავადება, ანუ ისევ და ისევ კავშირი სულსა და ხელს შორის. ხო, აქედან გამომდინარე, ფსიქოსომატური დაავადებების მქონე ადამიანებისთვის მინდა უბრალოდ პირველი დღევანდელი რეკომენდაცია გავწე, ასე ვთქვათ, ის რომ ადამიანებო გიყვარდეთ საკუთარი თავი და საკუთარი სხეული. განსაკუთრებით ექნა გამომდინარე, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აი თუ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, ამას უკვე თანდათან. კარგით, მაშინ ხომ არ არის დრო რომ ჩამონათვალი გავაკეთოთ ამ ფსიქოსომატური დაავადებებისა და მე აქედან ეს კიდევ ერთხელ ვაპოვ იმდენად მასშტაბური ეს ჩამონათვალი, რომ ყველას ვერ შევეხებით, მაგრამ რაღაცა მაინც ყველაზე უფრო ნაცნობით დავიწყოთ და მე უკვე შეიძლება იშვიათ დაავადებებზეც გადავადეთ სხვა დროს, ხო? Ну, ჩამონათვალს დავიწყებ ნინო დამეხმარება და ძალიან ბევრია ნამდვილად, მე მგონი 40 წუთი მარტო ჩამოთვლას მოუნდებით ყველას თუ ჩამოვთვლით. Ну, ყველაზე ისეთი გავრცელებული ვარიანტები ავიღოთ, მაგალითად ფსორიაზი და ნეიროდერმიტი, კანის დაავადებები. ძალიან ხშირად კი არა, პრინციპში თითქმის ყოველთვის არის ფსიქოგენური, ანუ გამოწვეულია გარკვეული ფსიქიკური პროცესების შედეგად განვითარებული ცვლილებები ცხეულის დონეზე. საერთოდ კანის დაავადებები ფსიქოგენურად ძალიან საინტერესო, ეს არის თითქოს და ბარიერი ადამიანსა და სამყაროს შორის. და საინტერესოა რა მონაკვეთში, ანუ ცხეულის რა ადგილას არის გამონაყარი, თუ ეს სახეა, ან ხელები ადამიანი
მთლიანად ინიღბება და იმალება სრულიად სამყაროსგან, ანუ არავისთან არ უნდა კონტაქტი. როდესაც ეს უფრო ინტიმური ადგილებია, აქ შეიძლება დავეჭდეთ ან ვივარაუდოთ რაღაცა უფრო ახლობელ ადამიანთან ურთიერთობაში პრობლემების არსებობას და თითქოს და ამით სხეული ყვირის, რომ არ მინდა. მე არ მინდა. ამ დროს, ნუ გონება თავისას აკეთებს, ფსიქიკა თავისას და ამიტომაც ზუსტად ეს დისბალანსი სხეულს, გონებას და სულიერ მდგომარეობას შორის იწვევს უკვე საბოლოოდ ფსიქოსომატურ დაავადებას. ნუ ფსორიაზის გარდა ეს არის ალერგიები, ეს არის შაქრიანი დიაბეტი, ეს არის კუჭის წყლული, გასტრიტი და კუჭნაწლავის ტრაქტის სხვა დაავადებები. გულსის ძაბრთა, ჰიპერტონული დაავადება. უამრავი დაავადება ამის ჩამოთვლას ნამდვილად ძალიან ბევრი დრო. ანუ ბევრი დრო და უბრალოდ შეიძლება ითქვას, რომ ყველა დაავადების დაკავშირება შეიძლება და უკავშირდება ნამდვილად. და მოდით მაშინ სანამ უფრო კონკრეტულად გადავალთ რამე სეგმენტებზე, რომელსაც ამოვირჩევთ, რომელზეც უნდა ველაპარაკოთ, დაავადებების მიზეზებზე და ჩამოყალიბების მექანიზმზე, თუ ვილაპარაკოთ ფსიქოსომატური დაავადებებისა, ხო? აი ეს კუთხეთ ამ კუთხით ვისაუბრეთ, კაპიტანინო თქვენ? კი ბატონო, ვისაუბრებ, დავიწყებ, მერე დიანა გააგრძელებს სავარაუდოდ. მოკლედ, რატომ უნდა მიაქციოს ადამიანმა ყურადღება სხეულს და რატომ უნდა უყვარდეს ის, ხო, როგორც თავიდან უკვე აღნიშნე? საქმე იმაშია, რომ ემოციები არის ის რაღაც, რაც უდიდეს როლს ასრულებს ზუსტად ფსიქოსომატური დაავადების ჩამოყალიბებაში. და რატომ? ძალიან ხშირად, ძალიან ბევრი ადამიანი სამწუხაროდ ყურადღებას არ აქცევს საკუთარ სხეულს, შესაბამისად ვერ აცნობიერებს და ვერ ხვდება ზოგადად სხეული რა სიგნალებს აწვდის მას. ანუ ის მაგალითად თრგუნავს ბრას, ანუ ადამიანზე მაქვს საუბარი. შესაბამისად ეს ბრაზი თრგუნება, ანუ გამოხატვა არ ხდება ამ ბრაზის სხვადასხვა მიზეზის გამო. მაგალითად იმ მიზეზით, რომ ადამიანს შეიძლება ეშინოდეს კონფლიქტის, თუნდაც და აქედან გამომდინარე დათრგუნოს ბრაზი და რა ხდება შემდეგ? ეს ძალიან ხშირია, ხო მართალია? და რა ხდება ამას? ხშირია, კი ბატონო, ოღონდ ადამიანმა უნდა ისწავლოს ამ შემთხვევაში ემოციების ადეკვატური გამოხატვა. იცით, ახლა უბრალოდ ჩავერთვები ის, რომ ადამიანს არ უნდა კონფლიქტი გააღრმავოს და დაუშვათ თრგუნავს ბრაზს, რაღაც მომენტში გამართლებული ცარი ხო მართალია, ყველამ რო ყველაფერი გარეთ გამოუშვეს, მაგრამ თქვენ სწორი მიმართულება მიეცით ახლა. როგორ უნდა მოიქცეს ისე, რომ არც სხვა დაზარალდეს და არც თვითონ არ დაზარალდეს? ეს ძალიან საინტერესოა. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ არ მოხდეს ამ ბრაზის დაგროვება. პრინციპში, იმიტომ რომ როდესაც სიტუაციის ანალიზი იგივე კონფლიქტური სიტუაციის მოგვარება ხდება თავიდანვე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ არ ხდება ესკალაცია, თქვარი. შესაბამისად, ადამიანს უგროვდება ეს ენერგია და ემოცია რა არის? ემოცია არის ენერგია, ჩვეულებრივი, რომელსაც აქვს თავისი ვექტორი და უნდა იყოს მიმართული გარეთ. ოღონდ ადამიანი აკეთებს რას? ამ ვექტორს გარეთ ვერ მიმართავს, იმიტომ რომ თქვა ეშინია. შესაბამისად ვექტორი ტრიალდება უკან, ანუ სხეულისკენ და ხდება ბრაზის დაგროვება სხეულში, ანუ ემოციის დათრგუნვა ამ შემთხვევაში. აი, მე მინდა რადიომსმენელებს მიუმართა, თუ ქონიათ ესეთი შეგრძნებები, რომ სხეულის დონეზე, ანუ დაჭიმვის შეგრძნება, რაღაცა სიმძიმის შეგრძნება, კიდე რა არის ხოლმე, ანუ დაჭმობა, ხო, ფაჭნა თუნდაც ანარეში, ხო, აი ეს ყველაფერი არის. ეს მეკითხეთ კაპიტანინო, როდესაც შემოდიან ჩემთან პაციენტები და ვეკითხები რაღაც, უხებთ ყველა იწყებს ასე რაღაცა დაჭმობის შეგრძნება, ფაჭნა, ჩხლეტა და ასე შემდგომ. მე კითხვა მაქვს კაპიტან თამარე, თქვენი ეს ადამიანები რომლებიც მოდიან თქვენთან პაციენტების სამპლუაში, ძირთად რა ონკოლოგიური მიმართულებით? აი ზუსტად ამაზე გადავალ არის სიტყვით, რომ რა ხდება ამ დროს. ესე იგი ბრაზი ხო გროვდება, პლუს ადამიანს ძალიან უჭირს ხოლმე პატიება. ონკოლოგიური დაავადების მქონე ადამიანებს საუბრობ ამ შემთხვევაში, შესაბამისად არ პატიებაც ნიშნავს რას? ისევ და ისევ დაგროვებას ამ ემოციის, ხო? ეს რაღაც ენერგია არის, ეს ენერგია უნდა გარდაიქმნას რაღაცად. შესაბამისად ეს რაღაცა საბოლოო ჯამში არის სხვადასხვა დაავადება, ანუ პრინციპში თავიდან არის სიმპტომი ხოლმე, ხო, რაღაცა, რომელსაც ადამიანი აქცევს უკვე ყურადღებას და იმ შემთხვევაში თუ თავიდანვე მიხედავს ამ სიმპტომს და მოხდება კოპირება, ამ შემთხვევაში უკვე აღარ განვითარდება სხვადასხვა ფსიქოსომატური დაავადება. თუ არ აქცევს ყურადღებას, უკვე ამ შემთხვევაში სხეული ჩათვლით კივის
რომ მომაქციე. ორად ღება და ორად ღება მეაქციე საკუთარ ემოციებს, ხო? აი და უშოთ როგორ უნდა მოხდეს, მაშინ საინტერესოა თავიდანვე მართვა. რომ არ დაგროვდეს, ხო? თქვენ თქვით, რომ ამას მნიშვნელობა აქვს და რამ მეთოდები არსებობს ამის. ათი შორის აი დღეს დღეობით ძალიან ბევრი იგივე ცენტრი არსებობს, რომელიც ატარებს ხოლმე თქვა ემოციის მართვის ტრენინგი. ემოციის მართვას მინდა ორი სიტყვით ჩავახო, იმიტომ რომ ეს არ ნიშნავს ემოციის დათრგუნვას არავითარ შემთხვევაში და ეს სრულიადაც არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანი გახდება უემოციო არავითარ შემთხვევაში. პირიქით, ის უბრალოდ ისწავლის ემოციების კონტროლს, ანუ ისწავლის იმას, როგორ უნდა გამოხატოს ისე, რომ თვითონაც კმაყოფილი დარჩეს და სხვა ადამიანიც და ამით არაფერი არ დაშავდეს. პირიქით, ორივე ადამიანმა მოიგოს მხოლოდ ამ ემოციების მართვის და გამოხატვის წორი ცოდნით და უნარით, ასე ვთქვათ. და ორი სიტყვით ჩავეხები, უბრალოდ ემოციების დათრგუნვის გარდა არსებობს ემოციებთან მოპყრობის კიდევ ორი არასწორი მიდგომა. მეორე ეს არის ემოციების განდევნა. ამ შემთხვევაში ადამიანს ვთქვათ, აქვს ტრავმული სიტუაცია გარკვეული, მას გული ატკინეს თუნდაც და გადაწყვეტა, რომ იმისთვის, რომ მომავალში დაცული იყოს ამგვარი გულის ტკენისგან, ურჩევნია ემოციები განდევნოს საერთოდ. ანუ ურჩევნია აღარ იგრძნოს, ვიდრე ის, რომ ოდესმე ელემენტარულად გაბრაზდეს ან ეწყინოს, ხო, ამ შემთხვევაში. ესეც ისევ და ისევ იწვევს სხვადასხვა ფსიქოსომატურ გამოვლინებას და შეიძლება იგივე ფრიგიდულობის სახით გამოვლინდეს, ანუ თუნდაც. და კიდევ ერთი, ანუ ემოციების გაყინვა. აი, თუ შეგხვედრიათ ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ რაღაცა გულმკერდის არეში სიცივის შეგრძნება მაქვს, თითქოს თავის დედოფალი, ხო, კლასიკურად, ანუ რა არის? გაყინული ემოციები. ხო. რეალურად ეს არის, ხო? რომელიც უნდა გავუვეს. ესე ცოტა ცუდი ადამიანი კერას რა დავარქვა არ ვიცი, ძალიან მე ბავშვობიდან საოცრად არ მეყვარდა და მეშინდოდა კიდევაც მისის ზღაპრისაც და თვითონ ამ პერსონის თორის დედოფლის. ხო, არის საშიშია ნამდვილად, აღარ საშველი აქ ისე და ისევ გალღობა და ემოციების ადეკვატური დაბრუნება და მართვა. ნე, კი ბატონო. ქაბატონ დიანა, თქვენ ხომ არ გნებავთ, რომ აი რა განაპირობებს ფსიქოსომატურ დაავადებების განვითარებას, ამაზე ერთეული სიტყვა თქვენს ჩაერთოთ და გვეთქვათ. სიამოვნებით. ზოგადად ემოციები, ეს არის ის, რაც ჩვენს არსებობას სამყაროში განსაკუთრებით, თანამედროვე სამყაროში ხდის ადეკვატურს. ანუ ჩვენ რაღაცა გვიხარია, რაღაცა არ მოგწონს, რაღაცა გვაბრაზებს, რაღაცა გვაშინებს და ჩვენ აი ამ ემოციების განცდით ხვდებით, რა არის საშიში, რა არის საინტერესო, რა გვიყვარს, რა არ გვიყვარს, რასთან გვინდა ურთიერთობა, რასთან არა. უბრალოდ ისე ხდება, რომ 3-დან 5 წლამდე ბავშვის აღზრდის დროს მშობლები ასწავლიან, ოღონც ეს არ ხდება ისე, რომ შვილოშენ ეს არ უნდა გააკეთო. ან პირადი მაგალითით, ან დასჯით, ან რაღაცა ისეთი რეაქციით, რომელიც შეიძლება საერთოდ არ იყოს სიტყვიერი, ასწავლიან ბავშვს, რომელი ემოციები არის კარგი და რომელი არის ცუდი. მინდა გითხრათ, თუ ემოცია ჩნდება, ეს ემოცია აუცილებლად კარგია, იმიტომ რომ ყველა ემოცია მიმართულია იმისათვის, რომ ადამიანმა მოახდინოს რეაქცია გარე სამყაროდან წამოსულ იმპულსზე. ოღონდ როდესაც ბავშვი უბრაზდება დედას ან ბებიას, რას ეუბნება მამა? როგორ გაუბედე შენ? აჰა. კი, ეს არის ცნობილი ფრაზა. თუ ბავშვი დაისაჯა, ბავშვი ხდება რას? გაბრაზება. უდრის დასჯას. აი ზუსტად ასე ვითარდება ფსიქოსომატური დაავადებები, როდესაც ძალიან პატარა ასაკში ბავშვი სწავლობს, რომელი ემოციები არის ცუდი და ეს ხშირად არის წყენა, ბრაზი, სიძულვილი, ხო? ის ემოციები, რომელიც არ უნდა გამოხატო. ეს არ უნდა გამოხატო, იმიტომ რომ სოციუმისთვის მიუღებელი ხდები. აჰა. ხო? ის ცდილობს ამ ემოციების შეკავებას და ეს ენერგია, რომელიც ჩნდება სხეულში, აი როგორ უნდა დახარჯოს. მე მაგალითად ძალიან ხშირად ჩემს ეხლა როგორ უნდა დახარჯოთ, უნდა მოგვიერებთ, იმიტომ რომ კარგახანია მსმენელი გველოდება და საინტერესოა რა კუთხით აინტერესებს მას ჩვენი საუბარი. გისმენთ? შეიძლება, ხო? ძალიან ხალბატონო. ხალბატონო, ძალიან საინტერესო საუბარია. მოგესალმებით. გიცით, ძალიან მაინტერესებს, აი კონკრეტულად რომ არ ჩაიბრუნოს გულში ეს ემოციები ადამიანმა და არავნოს საკუთარ თავს, არ ცვასაწყენინოს. აი კონკრეტულად როგორ შეიძლება, როგორ უნდა მოიქცეს, აი კონკრეტული საშუალებები. მე მინდა ხალბატონს ვკითხო, მოგესალმებით ხალბატონო. შეხება თუ გაქვთ იგივე აი კომპიუტერთან, ალბათ გაქვთ, ხო? ბატონო, კომპიუტერს თან თუ გაქვს ხება?
არა, მე უსინათლო ვარ. არ გაგჩეხება. კი ბატონო, ანუ არსებობს ეს თემშონერი მეთოდი, ერთ-ერთი, რომელსაც ქვია მე მესიჯი. ანუ საქმე რაშია, რომ კონფლიქტის დროს ერთი ადამიანი როგორც წესი ადანაშაულებს მეორე ადამიანს, ანუ შენ თქვათ გააკეთე ესა და ეს და ასე შემდეგ, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მეორე ადამიანმა არ იგრძნოს თავი არც უხერხულად, სხვათა შორის, მით უმეტეს შეურაცხყოფლად. აქედან გამომდინარე, თუ თქვენ თქვათ გაქვთ რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია, პრინციპში ამ სიტუაციაზე პასუხისმგებლობა ნაწილობრივ თქვენს უნდა აიღოთ ბუნებრივია. შესაბამისად, არსებობს ეს მესიჯი, რომლის სქემაც არის დაახლოებით ესეთი. აი, წარმოიდგინეთ, რომ არის თქვათ კონკრეტული ფაქტი. თქვათ ადამიანს უნდა შეხვედროდით სადმე და ამ ადამიანმა დააგვიანა ძალიან, ან საერთოდაც არ მოვიდა. თქვენ ხართ გაბრაზებული, ბუნებრივია, რომ შეიძლება იყოთ გაბრაზებული. აღანდ რა უნდა გააკეთოთ შემდეგ, რომ ამ ადამიანს თქვათ არ ეწყინოს, ეს ადამიანი არ გაბრაზდეს და გული არ დაწყდეს ზოგადად? თან გააგებინოთ იმედებს, რომ ზუდად მოიქცა. თავისთავად, ანუ პირველი, იწყებთ ფაქტის აღიარებით. ანუ ადამიანმა დააგვიანა და ეს არის ჩვეულებრივი რეალური ფაქტი. მე მინდა რომ განასხვავოთ ერთმანეთისგან რეალური ფაქტი რომელია და რომელია ის, რაც ვითომ რეალური ფაქტია და სინამდვილეში არის ხოლმე თქვენი საკუთარი პროექცია, ანუ დამოკიდებულება გარკვეული ფაქტების მიმართ. ანუ იწყებთ იმით, რომ როდესაც ადამიანი აგვიანებს, საჭიროა რომ მესამეპირში ელაპარაკოთ პლუს და არა ის რომ როდესაც შენ დააგვიანე, ხო? როდესაც ადამიანი აგვიანებს, მე უბრასდები. აი, ეს არის პრინციპში ყველაზე მოკლე ვერსია იმისა, თუ როგორ უნდა გადასცეთ ადამიანს საკუთარი გზავნილი ბრაზის შესახებ. რა ხდება ამ დროს? მეორე ადამიანი იღებს ინფორმაციას ძალიან მშვიდი ტონით ნათქვამს, სხვათა შორის, რომ როდესაც ის აგვიანებს თქვენთან შეხვედრის დროს, თქვენ ბრაზდებით. ანუ მან უკვე იცის, რომ თქვენ გაბრაზდით, ხო? შესაბამისად, აქვს ორი ალტერნატიული ვერსია მოქმედების. ან ისევ დააგვიანოს, საერთოდ სპეციალურად, იმიტომ რომ იცის, რომ თქვენ უკვე ბრაზდებით და თუ უნდა რომ გაგაბრაზოთ, იცის როგორ გააკეთოს ეს. ან მეორე ვარიანტი, რომ ის უბრალოდ აღარ დააგვიანებს, იმიტომ რომ იცის, რომ თქვენ ამით ბრაზდებით. და გაგიფრთხილდებათ, გაუთხოვდებათ თქვენს ემოციას. კარგით. მაშინ ასე ვთქვათ, ვიგულისხმოთ ან იმედი ვიქონიოთ, რომ ასეთი ლოიალური და ტაქტიანი მიმართვა გაამართლებს და ადამიანები მეორედ აღარ დააგვიანებენ, რომ სპეციალურად არ გაგვაბრაზონ, თუმცა ყოველთვის ასე არის. ძალიან ამართლებს, ძალიან ამართლებს, იმიტომ რომ თითქმის ყველა ტრეინინგზე ამ მე მესიჯს ვეხები ტაქტიურად. ხო, ეს ახლა ერთი მარტივი მაგალითი იყო, თორე უამრავი შეიძლება უფრო სერიოზული პრობლემები ვერსიები. ხო, მე მის მაგრად რომ სერიოზულ წენასაც კი. ანუ ეს არის უბრალოდ მიმართულება, ნაჩვენები როგორ თორე სათითაოდ ყველა ადამიანს თავის პრობლემა აქვს. და უბრალოდ დავამატებ ქალთან თამარო, ეს ფრაზა უნდა იყოს ნათქომი აბსოლუტურად მშვიდი ტონით. თავი არის ეს. ხო, გეთახმებით, პრინციპული მნიშვნელობა აქვს. და გავაგზავნოთ დიანა საუბარი, წენა, ბრაზი, სიძულვილი, ამის დათურგუნა მშობლის მიერ და უშუალოდ ბავშვისა და როგორ გროვდება და რა სიწოს სამომავლოდ. პრინციპში აი ზუსტად იმ პასუხისკენ მივდიოდი იმ კითხვაზე, რომ ეს ქალბატონმა დაასვა, მე მესიჯის გარდა. თქვათ, არ გვაქვს საშუალება დაურეკოთ ადამიანს და უთხრეთ, იცი რა, შენ რო არ მოხვედი ან რაღაცა, თქვათ, გამოხატოთ ბრაზი და დავსვათ წერტილი ურთიერთობაში. ან თუ გვაქვს სურვილი ურთიერთობის გაგრძელების, მე მესიჯით გზით, მე მესიჯით მივახვედროთ, რო იცი რა, მე ვბრაზდები, როდესაც ადამიანები იგვიანებენ. არ გვაქვს ამის საშუალება, შესაბამისად შიგნით ყველაფერი დუხს და მე ეს ენერგია მინდა დავხარჯო. რას ვაკეთებთ ხომ? რას აკეთებენ ადამიანები, რომლებიც არ უფიქრდებიან ამას? ავტომატურად ხდება ამ ენერგიის დახარჯვა უფრო სუსტ არსებებზე. რადგან თქვათ, мама, რომელიც მოვიდა გაბრაზებული სამსახურიდან და იქ ვერ გასცა სათანადო პასუხი უფროს, მოდის და უყვირის დედას. დედა, რომელიც ანერვიულდა, იმიტომ რომ мамამ მიაყენა ურაცხყოფა, გააბრაზა. ოღონდ დედა ვერ უბრუნებს სიტყვას მამას, ეჩხუბება შვილს, შვილი აწვალებს კნუტს, კნუტი ჭამს თავს და ასე შემდეგ, ხო? ანუ ხდება გადატანა ბრაზის. მოდით გადავიტანოთ ეს ბრაზი ისეთ უწინარ რაღაცაზე. ენერგია მარტო ბრაზი არ, ნებისმიერი ნეგატიური, აი ესეთი სოციუმისთვის მიუღებელი ემოციის ენერგია გადავიყვანოთ სასარგებლოდ ჩვენთვის. როგორ? პირველი, რასაც აუცილებლად თავაზობ ჩემს პაციენტებს ან კლიენტებს, ეს არის სპორტი ან ცეკვა. ნებისმიერი აქტიური ფიზიკური
ენერგიის დახარჯვა ავტომატურად ხარჯავს იმ ემოციურ ენერგიას, რომელიც დაგროვდა დღის, კვირის, თვის განმავლობაში. ამიტომ ადამიანები, რომლებიც აი ამ ენერგიას აგროვებენ, აუცილებლად უნდა დახარჯონ ენერგია. ელემენტარულად დადონ ბალიში და ბოქსი ამ ბალიშთან. ჩართან ხმამაღლა მუსიკა და იყვირონ. სპორტი და ცეკვა აუცილებლად ჯობს, რა თქმა უნდა, ბალიშის თემას. ყვირილი. ისეთ ადგილას, სადაც ვერ გაიგებენ, მაგალითად ტყეში, ან ხმამაღლა მუსიკის ჩართვა და ყვირილი მუსიკასთან ერთად, ისიც ძალიან უმტკივნეულოდ ამოიყვანს სხეულიდან ოდესღაც დაგროვილ ენერგიას. და ეს ენერგია შესაბამისად დაიხარჯება და აღარ იქნება ორგანიზმში. იმისთვის, რომ ენერგია ორგანიზმში გავაჩერდეთ, აი გავბრაზდით ძალიან, რას ვაკეთებთ? ვკუმშავთ სხეულს, იმიტომ რომ თუ მოვადუნებთ, რაღაცას ისე ვიტყვით, რაზეც მე ვინანებთ. ეხლა ეს კიდე ძალიან ძიმე გადასატანია უფრო მეტად კიდე, როცა ნანობ შენს აქციას ხომ არ თქვი? როდესაც კუნთები გაქვთ დაძაბული ქრონიკულად, სისხლძარღვები ვიწროვდება. როდესაც სისხლძარღვები ვიწროვდება, სისხლის მიმოქცევა ირღვევა, ვითარდება იშემია და შესაბამისად ტკივილი. ზუსტად იმიტომ არის, რომ ერთი გამოვლენა შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში, ხომ მართალია? მაგალითად შაკიკი, ფსიქოსომატური. ო, შაკიკი შეეხოთ აუცილებლად, როგორც ახლა მსმენელი ხოს. გისმენთ. მოგეჩალმებით. გამარჯობა, ძალიან კარგი, ყოველთვის კარგი თირებიაც, მაგრამ ის ისე ღრმაც არის, ზოგი თუ გამიგებს, მათ ხმაისმინდა ძალიან ახლავდი ამ ქვეყნიდან, საკმაოდ დიდი ასაკი მაქვს. ეს ყველაფერი ხმენახში ჭერდა და ბრალო კარგია, თუ არის საშუალება და აღარ დაეძილდეს სხვის ნერვებს, მაგის გამოსავალს შეთავაზ, მაგრამ არის მომენტი, რომ ვერაფერს ვერ იტყვი, თუ იტყვი ოჯახი დაინგრევა რასაშორი, არადა ჩილის ქცამებენ. ამის ატანა წობის მანძილზე, ამის დავმატები, რომ ორი შეკითხვა არ გამოვიდეს. კი ბატონო, ჩილისტარება გაჩნდება, რომ ნახობელია და ატყდება შუავი და იმას უფრთხილები, რომ კი, გაჩერდები ხოცნელია. ეს მე კარგად მომეშადაგა ფიზიკურად. ბოსტანია თუ რაც არის, ამაზე გადაიტანი. კი, მაგრამ არის მეორე ემოცია, რომელიც თქვენ ემოციაში ძახით, მოთხოვნილება. და 32 წლამდე ზოგადად უნდა იყო ქალიშვილი. აი ეს როლ სულ შეზღუდულია და შეიძლება იოდიც დაესვა. რამოდის ანისერე დავადება. ეს ოღონდ მიპასუხეთ შემოგევლა. კარგით, ძალიან კარგად დაიწყეთ ქალბატონო. ძალიან საინტერესო გინდა თქმა და ვერ ამბობ და თუ იყვი და უშოთ შიში იმისა რომ ვერ გაგიგებენ და პირიქით იქით ცილის წამლებლათაც გამოგიყვანონ. ამის ატანა წლების გამო, ამის ატანა ერთჯერადათაც ძალიან ძნელია და მეთუმეტეს თუ ეს გძ ნავს და სულ ფიქრობ ამაზე და ეს წლები გრძელდება, მართლა ძალიან სავალალო შედეგი შეიძლება დამთავრდეს იმ ადამიანისთვის, ვინც ამას ყველაფერს საკუთარ თავში აბრუნებს. ხო მართალია ქალბატონო? რა სიტყვა და ქალბატონია, როგორ გნებავთ? კი ბატონო, ნუ ამ შემთხვევაში, როდესაც წლების განმავლობაში ჩუმად ვართ, იმიტომ რომ მორალი და ეთიკა, ეთიკური საკითხები გვიშლის და სოციუმის აზრი მნიშვნელოვანია, აი ზუსტად ამ დროს ხშირია გულსის დაღვრა პათოლოგიები, ანუ შეიძლება იყოს სიმსივნეც იყოს. კი ბატონო, ნუ ძალიან მნიშვნელოვანი, აი წარმოიდგინეთ, ჩაიდანი, არა ჩაიდანს გახსნილი აქვს ცხვირი, ქვაბი, რომელშიც დუხს წყალი და ძალიან კარგად აქვს დახურული თავსახური. ორთქლი გროვდება მანამ, სანამ იტანს ამას სივრცე, რომელიც არის. როდესაც ის გაივსება, რაღაც მომენტში ეს თავსახური მოვარდება. ზუსტად იმიტომ, ზუსტად იგივე მექანიზმი არის ადამიანის ორგანიზმში. გროვდება ადამიანი ითმენს და მერე უცებ, აი ესეთი მშვიდი ადამიანი იყო და რამ გააგიჟა. აი ესეთი აფექტური გამოვლენა, როდესაც ადამიანი უკვე ვეღარ იკავებს ენერგიას, ხდება შინაგანი აფეთქება, დაცლა, ადამიანი იცლება და ისევ ჩვენი ქვაბი მზად არის აგროვოს წლების განმავლობაში ახალი ორთქლი. მეორე დაგროვებისას რა მოხდება, კაცმა არის ხო შეიძლება უარესი რამ. კარგით, ამიტომ ემოციის მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, უბრალოდ ერთი გადაცემის ფორმატი ყველა იმ ნიუანსის საშუალებას არ გვაძლევს. აქედან კიდევ ერთი დასკვნა იმისა, რომ ფსიქოთერაპიული სამსახური და ურთიერთობა ფსიქოთერაპევტთან და მართლაც თანდათან ჩვენთან უცხოეთში ეს
ძალიან დიდი ხანია აქტუალურება რა ჩვენთანაც შემოდის იმიტომ რომ ცხოვრების რიტმი ხო ერთდაიგივეა პრობლემები ხო ყველა ადამიანს ერთნაირი აქვს და თუ სოციალური ფონი კიდე მძიმეა უფრო მეტი აქვს ის პრობლემა და საფეხრალი სანერვიულოს და ვერგაცემული ემოციაც და დაგროვილიც უფრო მეტია ეხლა სანამ გავაგრძელებთ საუბარს კიდევ ერთი მსვენელი გყავს გისმენთ ალო გისმენთ ქალბატონო მოგესალმები გამარჯობა ასეთი შეკითხვა მაქვს თქვენ მხოლოდ შიშის ფაქტორ მეტ გაბრაზების ფაქტორზე საუბრობთ და შიშის ფაქტორი მაწუხებს მე და შეიძლება ამას შიში აი მე გამე მედავეთი აგვისტოს წეში მოულოდნელად გავითიშე და ღამე დავარდი იატაკზე და მას შემდეგ აღარ ნუ ცოტა ხანი გავიყავი ჩემს სახლში მე მარტო ცხოვრობ და მე ახლობელმა წამიყვანა მაგრამ ისე უნდა დავბრუნდე ჩემს სახლში და მეშინია რომ ღამე ამდგები და კიდევ დავარდები და მედიკამენტები სახით ვღებულობ სტიმულატორს და რამდენად სწორად ვაკეთებ და როგორ მოვიშორო ეს შიში. დიახ, თქვენ გაქვთ ღამის შიში, გაქვთ შიში იმისა, რომ კლავ ცუდად არ გახდეთ და უშვა და ასე შემთხვევით. ერთი კითხვა მაქვს, ერთი წუთი. თქვენ ღამის შიში გაქვთ თუ იმისი, რომ კონკრეტულად რომ დაეცემით? არა, ღამის შიში არა. მე მარტო ცხოვრობდი ყოველთვის, მაგრამ არ მქონდა არასოდეს, მაგრამ იმ ერთმა მომენტმა, რომ მე უცბად გავითიშე და დავარდი, იმის შემდეგ რომ ღამე დგება, დადგა სულ რომ დგებოდი ვაიმე, ვაიმე თაბრო ისე თავი მეტიშებოდა ვარდები. ამიტომ ნევროპათოლოგიური სტიმულატორი დამინიშნა, მაგრამ მე მგონი რომ სახში მევალ ერთ-ერთ არმიშველის ალბათ. აჰა. ეხლა ქშველით? ეხლა ახლობელთან ვარ და ეგ პრობლემა საერთოდ არ არის. მარტო არ არის და თქვენ გამომდინარე. გასაგებია. ა ხო ანუ ზოგადად ხოლმე საუბარია როგორ რაღაცაზე რომ აი ერთჯერადი ესეთი მძლავრი ინტენსიური ფაქტი ხო მოხდა ანუ ადამიანი გაითიშა გონება დაკარგა და დაეცა ხო ეს ფსიქიკაში ილექება ძალიან მძლავრად შესაბამისად საუკეთესო ვარიანტი ალბათ იქნება რომ იმართოს ფსიქოთერაპევტს ან ქალბატონმა რატო იმიტომ რომ მოხდება აი ამ ფაქტზე მუშაობა ანუ ფაქტიურად ეხლა რა ძალიან დიდი ესეთი ენერგიით იკვებება ეს ფაქტი ხო მოხდება ამ ენერგიის მოხსნა ამ ფაქტიდან ანუ ფაქტიურად დაახლოებით ერთი ვარიანტი რომ ეხლა ძალიან კარგად ახსოვს და შედეგად ძალიან კარგად აღარ ემახსოვრება, ამიტომ აქცენტი აღარ იქნება უკვე ამ ფაქტზე მიმართული. იმიტომ რომ ერთჯერადი რაღაც, ზოგადად ეს არანაირად არ ნიშნავს იმას, რომ მე ისევე ასე უნდა გავწოდოს ხო? უბრალოდ ადამიანი ანიჭებს ამას ენერგიას. ხო, კი ბატონო, კიდევ ერთი მსვენელი ყავს და აი ქაბატონის კიდევ ერთი ძალიან ესეთი გულწრფელი შეკითხვა, როდესაც კარგი თქვა გისმენთ ბძანეთ. გამარჯობა ქალბატონო. ქალბატონო თავარ. ბატონო. მე მჭირს ესე იგი ღამე რომ ძინავს, ესე იგი რომ დავიძინებ. ესე თითქოს კვირაში ორჯერ სამჯერ რომ ყვირი ვარ. აჰა. ხან შველას ვითხო, ხან ესე იგი ფსიქიკურად ნორმალური ვარ, მგონი არა სოციალურ დამარცხებას. ესე ახლობლები გეუბნებიან რომ ყვირითო ქალბატონო, თუ როგორ არის? დავიძინე. აჰა. რამდენი ხანია ეს? ერთი წელი იქნება, რა თქმის. ღამე ფაქტი ხომ არისო მანამდე? არაფერი აბსოლუტურად ესე იგი ახლა გუშინწინ ესე ყვიროდი რომ ვიღაცა საბანს ხვიდა მიშველეთ გამიში ყვირიორ ასე საბანს ხვის ვიღაცა გაუტან სიზმრები გახსოვთ ხოლმე ბატონო სიზმარი გახსოვთ ხოლმე ხან მახსოვს ხან არა. ხო, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია. რატო? იმიტომ რომ არსებობს ჩვეულებრივი მუშაობა, იგივე ფსიქოთერაპევტი სიზმრებთან. აჰა. ჩემი აზრით ეს. ხო. ეს პარკინსონის დაავადება მოს. აჰა. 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 იცით რა არის, როდესაც ენერგია კავდება, აი რაზეც საუბრობთ ახლა ჩვენ, როდესაც ხდება ენერგიის დაგროვება, შემდეგ უკვე აი როგორც მე ვთქვი, მუსიკის თანხლებით ყვირილი, შეიძლება თქვენს ორგანიზმში ძგროვდება და ეს უკვე არის უბრალოდ ორგანიზმის თავდაცვითი ფუნქცია, როდესაც აი ეს დაგროვილი ორთქლის ამოშვება ხდება ძილში. აი მაგალითად ბავშვებს აქვთ ესეთი თავისებურება მთელი დღის განმავლობაში უნდა და შოკოლადი და ვერ მიირთო ეს ღამე აუცილებლად შოკოლადი ესიზმრებად. მერე უკვე ასაკთან ერთად სიზმრები გვეცვლება, ანუ უფრო სხვანაირი ფორმით გვესიზმრება ის შინაარსები, რომელიც დაგვიგროვდა დღის განმავლობაში ან თვის განმავლობაში და მელანდება ესე იგი. ბატონო ან მელანდება სიზმრის სახით. ან კი, ანუ რაღაცა ის ენერგია, რომელიც თქვენ ვერ დახარჯეთ გარკვეული დღეების განმავლობაში, შეიძლება აი ესეთი ფორმით იხარჯება ღამე, იმიტომ რომ სხეული ნევდრომინა წაგასაც.
ესეი კანზე თუ რამე რატო მოხ როგორ მოქმედებს ესეი კანის გამოვლენა და ფსიქოსომატიკა ის გაინტერესებს თქვენ ხო თხილის მესოზე მაჯერ ამ ხარ ესეი ერთ პატარა წერტილი მაქვს წითელი ხან გახმება მომძურება და მაინც ისხი გაომდის არ იკრავს თავს კარგი. კი ბატონო, მე ახლა როგორც ონკოლოგიაში ნამუშევარი, ქალბატონს რა თქმა უნდა არ ვაშინებ, მაგრამ უბრალოდ მინდა გითხრათ ქალბატონო, რომ ასე ძნელად შეხორძებადი წარმონაქმნები ხშირად არის ხოლმე ბაზალურწოდოვანი გადაგვარება, და იმიტომ რომ აი გაიკეთა ფუფხი, მოძრა კლავ და დაწყულებულია, გაიკეთა შეიძლება წლების განმავლობაში გაგრძელდეს ისე რომ არც ოდნავ გაიზარდოს, თითქოს დიდი პრობლემები არ შექმნას, მაგრამ მერე დაიწყოს ქვეშ ჩაზრდა, ამიტომ ჩემი რჩევა თუ საშუალება აუცილებლად მიმართოთ ონკოდერმატოლოგს, ონკოლოგს და მათ გაკეთეს ციტოლოგი. ხა მე სუბთა სამედიცინო კუთხით ვაფასებ ამ თქვენს მონაყოლს, გაკეთეს ციტოლოგიური ანალიზი, ანაფხეგი და თუ იქ ბაზალოჯროდოვანი გადაგვარება ის აუცილებლად უნდა მოშორდეს. ან მოყინვით ალბათ კრიოქირურგია თუ პატარაა წარმონაქმნი, სავსებით საკმარისი ამ საქმისთვის და თქვენ აი ამ პრობლემისგან ერთხელ და სამუდამოდ განთავისუფლდებით. მე როგორც ონკოლოგიაში ნამუშევარი წლების განმავლობაში გირჩევთ რომ ეს მეთოდი ახლა ფსიქოსომატიკაზე ნუ გადახვალ, ეს არის გადახმობით აბსოლუტურად. ეს არის ძალიან კონკრეტული გამოვლენა, კონკრეტული დაავადებისა. მე გირჩევთ რომ აი ამ გზას მიმართოთ აუცილებლად. რაც შეეხება ღამეთყურილ საქმეს, დიანა და ნინო უფრო დაგეხმარებიან, ხო? და მე ვფიქრობ, აკრო უთხრათ, რომ ყველა ასეთი კონკრეტული მძლავრი გამოვლენა ძალიან ინდივიდუალურია, ამიტომ ზოგადად რჩევებით ვერ გავალთ ფონს. რა თქმა უნდა. და ისიც მინდა გაითვალისწინო მსვენელებმა, რომ ყველა დაავადება არ არის ფსიქო გენური და აი ძალიან რთულია განასხვავოთ იპოვოთ ზღვარი რომელი დაავადება წმინდა ფსიქოგენური რომელი დაავადება წმინდა სომატური ანუ სხეულის დონეზე აი ხა ძალიან დაინტერესდნენ შაკიკი ახსენე თქვენ ქალბატონ დიანა და გთხოვეს პროდიუსერ მაცნობა მანიშნა რომ შაკიკი განავითარეთ თემა და ძალიან გთხოვთ ამას ამ თემის მიხედვით დაიწყოთ საუბარი შაკიკს კი ბატონო ნუ ნინო იტყვის იმიტომ რომ მუშაობს ამ თემასთან პროაქტიულად ანუ რამდენჯერ მქონდა ესეთი შემთხვევა, ამით დავიწყებ, როდესაც ადამიანმა მოგმართა ზოგადად ცენტრს, ანუ იმითი რომ აქვს ბრჭყალებში გენეტიკური შაკიკი. ანუ რას ნიშნავს ეს, რომ ყოველ ჯერზე მენსტრუაციის წინა დღე იწყება შაკიკით, ანუ დილა იწყება შაკიკით და ეს შაკიკი ქონდა როგორც წესი, ანუ ქალებს დედის მხრიდან ყველას. ხო, ნუ არ არის გენეტიკური შაკიკი ეს არისო, იმიტომ რომ მოიხსნა. ზოგადად ძალიან საინტერესო ფენომენია, იგივე თავის ტკივილს და შაკიკს ამჯერად ცოტა გავაერთიანებ ერთმანეთთან, ხო? თავის ტკივილი როგორც გამოვლენა, ვთქვათ, გარკვეული სხვა დაავადების. მისე ჩაკეკი ზოგადად აქვს ხოლმე დაღენიშნება და იგივე თავის ტკივილი. აი, ფრაზაც არსებობს, რომ თავი თუ ტკივა, ო, ესე იგი ჭკუა გაქვს. გახსოვთ ეს ფრაზა, ხო, დაახლოებით. ხო, ეს მხოლოდ ტყუილად არ არის ეს ფრაზა, იმიტომ რომ ითქმება, რომ შაკიკი ესე იგი მხოლოდ ხუმრობა არ არის. მხოლოდ ხუმრობა არ არის, კი. რომ შაკიკი თავის ტკივილი, ასე თქვა, აღენიშნება იმ ადამიანებს, ერთადერთ ვისი გონებრივი განვითარება საშუალო დონეზე უფრო მაღალი არის. მე ძალიან არ მიყვარს ეს აღნიშნავს, რომ ეს შაკიკი არ აქვს, ის არ არის. თავის თავად. ხუმრობა, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ხო, ზოგადად განზოგადებები პრინციპში ჩვენ სფეროში არ არის ხოლმე კარგი, თუმცა აი ზოგადად ითვლება როგორი რაღაც, რომ აი ამ ადამიანებს, ანუ ახასიათებთ რა, სტრაფვა მაღალი რაღაცეებისგან, ანუ მოთხოვნები მათი არის საკმაოდ მაღალი. ოღონდ რეალობა და მოთხოვნები საკმაოდ განსხვავდება ერთმანეთისგან. და ეს იწვევს ხოლმე აი ეს განსხვავება ზუსტად, ანუ ის რა, ეს ადამიანი ვერ ახერხებს მიუხედავად იმისა, თუ როგორი დიდი სურვილი გააჩნია ამ რაღაცის მიღწევის, აი ეს იწვევს ზუსტად ამ ტკივილს. ანუ ესეც გარკვეულწილად არის ენერგეტიკული მომენტი ხოლმე თავის ტკივილი. და პლუს საინტერესოა ხოლმე ისიც კიდევ, რომ ზოგ ადამიანებს თავის ტკივილი აღენიშნებათ როდის, რა, მაგალითად, ღამე. იმისაგვარად რომ დაიძინოს ტკივდება თავი, რადგან იმიტომ რომ იმ დღის განმავლობაში ქონდა ძალიან ბევრი დაუსრულებელი საქმეები და ზოგადად თავის ტკივილი ზუსტად იმის მანიშნებელია, რომ ეს თეთრ პედანტი ტიპი არის ეს ადამიანი, შესაბამისად რახან დაუმთავრებელია რაღაცა ვერ აძლევს თავის თავისუფლებას იმისა, რომ შვიდა დაიძინოს. ეს შეიძლება იყოს. შესაძლებელია, თუმცა შაკიკიც ძალიან ისეთი ღრმა და ფართო თემაა და ბევრი ნიუანსები შეიძლება. და მინდა გითხრათ, ყოველთვის ფსიქოგენური არის. ბატონო, ჩვენთან არის ვინმე მსვენელი? აა, კი ბატონო, ბზანეთ, ქალბატონო, გისმენთ.
გისმენთ ქალბატონო, გისმენთ ყურადღებით. აა გამარჯობა. გამარჯობა. მაინტერესებს ესეთი შეკითხვა მაქვს ბერი კარდეგის წიგნი როგორ მოვიპოვოთ მეგობრები და მოახდინოთ გავლენა ადამიანებს და რეკომენდირებულია თუ არა 12 წლიდან მივცეთ ან ვურჩიოთ მოზარდს წასაკითხად. დიახ, დიახ. ეს ერთი და მეორე მსვენელი სწორ. გისმენთ? გისმენთ? მეორე მსვენელი არ არის, კარგით, მაშინ პირველს უპასუხოთ. აა არის ხაზე ყოფილი, გისმენთ? ალო, გამარჯობა, გამარჯობა, გამარჯობა. მე თქვენ ევროპიდან გირეკავთ. ძალიან მინდა თქვენი ახსნა გარმატება, რამე თუ ძალიან დავიღალი ამ საკითხით. შემიძლია რა თქმა უნდა მივიდი აქ, მაგრამ ელემენტარულად ყველა დეტალს. აბა ძალიან. რომელი ქვეყნიდან გირეკავთ, ესეც გითხარით, ბატონო? საფრანგეთიდან გირეკავთ. მოგესალმები თქვენს. მოგესალმები თქვენს. თქვენს და ყველა ქართულს, ვინც საფრანგეთშია და ფრანგებსაც რა თქმა უნდა. წარმოტებას გისურვებთ. აბა გძანეთ თია ხალბატონო თამარ 5-6 წელი ვარ სადღაც 60 წლამდე მიღწეული ხალბატონია. ონკოლოგიური პრობლემები რა თქმა უნდა მქონდა და ეს მომიგვარეს. რა პრობლემა იყო? ერთი სიტყვით მითხარით ხალბატონო, ონკოლოგიური რა პრობლემა იყო? კერდის ოპერაცია გავიკეთე 2000 წელს საქართველოში, რადიკალური ოპერაცია და 3 წლის თავზე მე იგივე მეტასტაზები დაჯდა ნეკნის მიათე ნეკნზე და ამომკვეთეს ნეკნი 2011 წელს აქ საფრანგეთში. კი ბატონო. დიახ, რა თქმა უნდა გავდივარ კონტროლს და მე ამით ძალიან კმაყოფილი ვარ, მაგრამ 5-6 წელიწადია ხურებში, არ ვიცი ამ შულსაც ვერ უწოდებ, იმიტომ რომ აი წივილი მაქვს ხურებში, მithmetes ღამე რა თქმა უნდა, როცა სიცხნარია. იქნება მიხსნათ ვის მიმართო? ან თქვენი ნაზი უფრო მაინტერესებს გავიგებ, ეს ნერვოზულია თუ მართლა კისერში, კისერის მალებში ჩადებული მარილების გამოა? თუმცა არ მაწუხებს ტკივილი, არაფერი არ მტკივა აბსოლუტურად. როგორც ხმაური ყურში. მაგას ქვია ტინიტუს. ქალბატონო, მე ახლა შემიძლია ქალბატონ დიანას და ქალბატონ ნინოს რომ ამ მიმართულებაზე დრო არ დავაკარგინო. ეს ერთი მაინტერესებს, თქვენ საფრანგეთში ბრძანდებით სამკურნალოდ ხართ ახლაც? სამკურნალოდ კი არა ვარ, მე აქ ოფიციალურად ცხოვრობ უკვე. აა, გასაგები. კარგით, ქალბატონო, კიდევ ერთხელ გამოვოცეთ და დიდი მადლობა რომ საფრანგეთში გვისმენთ. მე ძალიან მახარებს და თქვენ ჯანმრთელობას გისურვებთ. უბრალოდ მინდა გითხრათ რომ ყელყური სპეციალისტი მყავს უკვე შეთანხმებული არის, ახლა 14-ია და 14-ის წორს რიცხვი შეიძლება ამერიოს. შემდეგ ამორშაბაც არა, შემდეგ 21-ია. 21-ში. ხო, 21-ში მყავს ყელყურცხვირის სპეციალისტი, რომელსაც მე თქვენი სახელით კითხავს დაუსმენ და თქვენ თუ ვერ დაგვიკავშირდებით 21-ში, 21 მარტს. ისე თუ დაგვიკავშირდებით, უფრო უკეთეს იქნება, თორემ და მე თქვენი სახელით. აი, როგორც ყოველთვის 3-4 საათზე იწყება გადაცემა, როგორც ყოველთვის გადაცემა ოჯახის ექიმი, სპეციალისტი მეყოლება და ტინიტუსზე ვისაუბროთ, ხმაური ყურში, ხო? ამაზე ვისაუბრებთ აუცილებლად. მაქვს საშინელი წივი, თუმცა არ მტკივა აბსოლუტურად არაფერი. კი ბატონო. კი ბატონო, ქალბატონო, ვისაუბრებთ თქვენს პრობლემაზე და ეცადეთ რომ დაგვიკავშირდეთ 21 მარტსაც. კარგით, შევთანხმდით. დიდი მადლობა, კარგად. კარგად იყავით, კარგად. მოკითხვა ფრანგებს და ქართველებს საფრანგეთში. კარგით, და მე მინდა რომ კითხვებს უპასუხოთ, ალბათ ელკარჯენ კითხვებს. კი ბატონო. აა, ნუ ხო, ეს ძალიან ინდივიდუალურია, მე ჩემს შეწყვეტყვი დიანომ თავის შეასრულეთ ქვას, იმიტომ რომ აა, ნუ ეს ის ასაკია, როდესაც ხდება ადამიანის ჩამოყალიბება უკვე ზრდასრულ სრულყოფილ ადამიანად, ხო, გარდატეხის პერიოდი. ამდენად დელ კარნეგის წიგნი ძალიან ისეთია ჩემთვის, არ გავაჟღერებ ეთერში, რას ვეძახი ხოლმე ამ წიგნს ზოგადად, კარგს არაფერს, რატო? იმიტომ რომ ძალიან ორიენტირებულია იმაზე, რომ ადამიანმა ქრონიკულად ასიამოვნოს, თქვა, სხვა ადამიანს თავისი საქციელით გამომეწყვილების დამოკიდებულებით და ასე შემდეგ. და ამ შემთხვევაში ზუსტად აი ეს არის, რაზეც ჩვენ დღეს საუბრობთ, ანუ ფსიქოსომატური დაავადებები. ანუ თუ ამ ყოველფრის დათრგუნო აი ნეგატიური ემოციების მოხდა, რომელსაც განიცდის იგივე თინეიჯერი, გოგო ან ბიჭი, ხო, შეიძლება საბოლოო ჯამში მივიღოთ ისო ფსიქოსომატური დაავადება. ანუ თუ ამ წიგნს წაიკითხავს ეს ბავშვი, ის დამოკიდებულება არ უნდა იყოს, რომ 100%-ით ყოველთვის ესე უნდა მოიქცეს, მაშინ აი ერთადერთი ეს მინდა რომ დავამატო. დიანა, თქვენ როგორ დამოკიდებულება? დავეთანხმები ნინას ჩვენ პრინციპში პროფესიულ საკითხებში ერთმანეთს ვეთანხმებით. უკიდურესობებს
არ ვიყოთ ჩვენს ბავშვებთან. ბოდი შევთანხმდეთ, უკიდურესობები არ სათანადო გამართებული, არც ერთი მოვლენის დროს ეს იქნება სამედიცინო, არასამედიცინო, დაუშვა ჩაულებრივი გზის მშენებლობა, სახლისა თუ ასე შემდეგ თუ ყოფითი პრობლემები, უკიდურესობები არსად არ ვარ განამდევლად. გეთანხმები და აღარ გავაგრძელოთ ამაზე საუბარი. მაშინ ყველაფერი არის ძალიან კონკრეტულ ვარიანტზე მორგებული, ინდივიდუალური და ჩვენ ამით დავიწყეთ. ადამიანმა ყველაფერი შიგნით არ უნდა დამალოს, დამარხოს და არ უნდა ხარშოს, იმიტომ რომ ქვაბები დაემართება, ხო მართალია? თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ყველა გაბრაზებაზე და ვეცეთ სხვას და დავაკაცროთ თავპირი და ყვირილით და იმით სიცოცხლე მოუწამლოთ. არა, საქმე თამაშია მართვა, როგორც თქვენ ძანეთ თავიდან და უნდა ვისწავლოთ მართვა, ისე რომ ისიც ყმაყოფილი დარჩეს, მეტნაკლებად ყველა ყოველთვის ყმაყოფილი ყველაფრით ვერ იქნება, ეს გამორიცხულია, მაგრამ მეტნაკლებად ისიც არ იყოს ძალიან შეურაცხყოფილი და გულნადგენი და ჩვენ საკუთარი ჯანმრთელობას არ დავუსვათ კითხვის ნიშანი და არ მივაყენოთ დიდი ზიანი. კარგით, მაშინ ჩვენ აუცილებლად მინდა მოდით კაპიტონინო, კაპიტონდიანა, მოდით ონკოლოგიურ დაავადებები, ვინაიდან ცოტა დრო დაგვჭა, სხვა გადაცემისთვის გადავდოთ, იმიტომ რომ ეს იმდენად სენსიტიურია, ყველა სხვა დაავადებას ვარ ონკოლოგია მეფიქრობ, რომ ნომერ პირველი ამ შემთხვევაში და თქვენ ჯერ საუბრობდით პრობლემებზე, ახსენეთ უშვილობა და ფსიქოსომატიკური პრობლემები და ეს ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი თან მარტისთვია, ქალებისთვია და ამ თემაზეც ვისაუბროთ. არის შემთხვევები, როდესაც ტრადიციული მედიცინა ამბობს, დასკვნასდებს, რომ წყვილი აბსოლუტურად ჯამთელია და არანაირი პრობლემა არ არის, რომ მათ ყავდეთ შთამომავლობა. თუმცა რამოდენიმე წლის განმავლობაში, იმისთვის რომ უშვილობის დიაგნოზი დაისვას, 2 წელი უნდა გავიდეს, ხო, წყვილის თანაცხოვრების. გადის ეს წლები და წყვილს არ უჩნდება შვილი. ეს შეიძლება იყოს არ დაფეხმძიმება. ეს შეიძლება იყოს დაფეხმძიმება, ოღონც ორსულობის ვერ შენარჩუნება, ხო, ორი ვარიანტი. რა ხდება ამ დროს? შესაძლებელია ეს იყოს ფსიქოგენური უშვილობა, როდესაც წყვილს ან ერთ-ერთ ნაწილს წყვილის, ხშირად ქალბატონს, აქვს როგორი ქვეცნობიერი მექანიზმი. მაგალითად, კონკრეტულ მაგალითს მოყვები ერთ-ერთ. კი ბატონო, როგორც რომელიც თქვენ გქონდათ, ხო, თქვენი შემთხვევა არის. დაიღუპა ბიჭი ჩხუბში, გარდაიცვალა და ძმამ მოიყვანა ცოლი ცოტა ხნის შემდეგ და გოგონა დაფეხმძიმდა. ძალიან გაუხარდა დედამთილს, ამბობდა, რომ აუცილებლად ბიჭი უნდა გაჩნდეს, გარდაცვლილი ძმის სახელი უნდა დავარქვათ და მე გაგიზრდიო. ამ დროს ჩაერთო ქვეცნობიერი მექანიზმი, ანუ 25 წლის ასაკში მომიკლავენ. მოეშალა ის ფეხმძიმობა და 4 წლის განმავლობაში მეორედ დაფეხმძიმება ვერ მოხდა აბსოლუტურად ჯამთელ წყვილში, რომელსაც უკვე ჰქონდა ერთი ფეხმძიმობის ფაქტი. მკურნალობდნენ, ჩაიტარეს ყველა პროცედურა, რომელიც შეიძლება ჩაეტარებინათ. 4 სეანსი ფსიქოთერაპიის იყო აბსოლუტურად საკმარისი. ახლა ყავთ ორი გოგო. ანუ ის მექანიზმი, რომ მაინდამაინც ბიჭი უნდა გავაჩინო, მაინდამაინც ის სახელი უნდა დავარქვა და უნდა მომიკლან, მოირღვა, შეიცვალა. ყავთ ორი გოგო, უფროსი, მე მგონი, უკვე 6 წლის არის, ანუ საკმაოდ ძველი ისტორია, ხშირია ესეთი პრობლემები. ქონდა საუბარი გინეკოლოგებთან ამ თემაზე და გვაქვს სურვილი რაღაცა პროგრამის სახით გავაკეთოთ, იმიტომ რომ ეს არის ჩვენ საერთოდ სამედიცინო უნივერსიტეტიდან მოდივართ. კაპიტონინო, თქვენ ბზანეთ, არა, რაღაცა შეიმუშავეთ, მე მგონი პროგრამა, პროგრამა. ანუ გვაქვს ესეთი სურვილი ვითანამშრომლოთ კლინიკებთან, სადაც თქვათ, აი ის ფსიქოგენური ფაქტორი, რომელიც თანახლავს ხშირად უშვილობას, ამაზე ვიმუშაოთ და გვაქვს შედეგები. კი, კი, გვაქვს შედეგები და ამიტომაც გვინდა უკვე ესეთი. კარგით, ძალიან მე საინტერესოა ეს ყოველივე რაც თქვენ ზანეთ და მაშინ აქვე ვთქვათ კაპიტონინო, თქვენი პროგრამა რას ეხება, ერთი ორი სიტყვა. ანუ ეს მეორე პროგრამა ეხება რა, ზოგადად ჯანმრთელობას, ანუ ფსიქოსომატური, არა კონკრეტულად უშვილობა. ანუ აქ საუბარია იმაზე, რომ ეს იქნება ერთთვიანი პროგრამა, ეს იქნება თერაპიული ჯგუფი და თითოეულ მონაწილეს
ექნება 1 ან 2, 2 სავარაუდოდ ინდივიდუალური შეხვედრა პლუს ან ფსიქოთერაპევტთან, რადგან იმისთვის რომ მან უბრალოდ ისწავლოს როგორ უნდა მართოს საკუთარი ჯანმრთელობა. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი არის ისეთი, რომელიც აი ქრონიკულად რაღაც ემართება, ხო? ხან გაციებულია ძალიან ხშირად, ხან ეს. ანუ რატომ? იმიტომ რომ ქვეცნობიერ საქს არასწორი ბრძანება მიცემული. ასე ვთქვა, ამიტომ ჯანმრთელობის ავტოპილოტი არის დაახლოებით ის. ფორმულა, რომელიც იქნება ეს ერთი თვე. ძალიან საინტერესოა ეს ყოველივე და როდესაც თქვენ უკვე პროგრამულად ჩამოყალიბდებით და გექნებათ ეს პროგრამა, მოდით გავაჟღეროთ ეს ყველაფერი და მე მივაწოდოთ ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ სად, როგორ, რანაირად ვის შეხვდნენ და ეს ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ არაერთი შეხვედრა პირადად მეც რომ ამ ჩივილებით შემოდის ის რა არის ბავშვებზე განსაკუთრებით. სულავად როგორ არის, ყველაფერი აქვს და ბავშვი ძალიან ხშირად სულავად არის, როდესაც ოჯახში არის კონფლიქტი. აა ძალიან საინტერესოა. ბავშვი ჯერ პატარაა, რა თვითონ საკუთარი პრობლემებიდან გამომდინარე. აი ძალიან კარგი თემა, ახლა ჩამოუცებ როგორც ისა ბავშვის ავადობა და ოჯახური პრობლემები. აი ეს გავაკეთოთ აუცილებლად, ძალიან კარგია და მე მინდა ჩვენს რადიო მსმენელებს უთხრა რომ არის ჩვენ უბრალოდ თქვენ ძალიან რა არის დაავადებები, როგორც არის ასთმა, ალერგიები, შაქრიანი დიაბეტი, ნეიროდერმიტი, ფსორიაზი, სიმსივნეებზე გადაცემას გავაკეთებთ, მაგრამ არის კიდე გამოვლენა 1-2 სიტყვით ისეთი გამოვლენები რამდენად აქტუალურია ჩვენმა რადიომსმენელებმა გასაჭიროთ. თმის ცვენა, თავის ტკივილი უკვე თქვით ჩაკიკი, ხველაც კი. აი ამ გამოვლენებაზე ცოტა დრო დაგვჭირდა 1-2 სიტყვით. კი ბატონო, თმის ცვენა შევხედით, ძალიან ხშირია უბრალოდ. ითვლება რომ ეს არის ანუ არც თუ ისე კარგი კავშირი ადამიანის სულიერებასთან. ზოგადად, რადგან თავში არის ენერგეტიკული ცენტრი ერთ-ერთი, რომელიც იმ შემთხვევაში თუ დახურულია, ანუ თუ ადამიანს არ აქვს საკმარისი კავშირი სულიერებასთან, ამ შემთხვევაში ხდება თმის ცვენა. პლუს ამის შედის კონფლიქტი როგორც ესე დედასთან, ანუ მიუღებლობა დედის. ესე შეიძლება იყოს მიზეზი და კიდევ რა თქმა უნდა სტრესული სიტუაციები, როდესაც ადამიანს არ აქვს თითქოს და უფლება რომ დაუშვა შეცდომა, იმიტომ რომ მას ძალიან განსჯიან, ამიტომ ხდება ფაქტიურად აი ესე და ესე ვექტორზე რო საუბრობდით, ამ ვექტორის მოტრიალება უკან და ეს გამოისახება თმის ცვენით. კარგით, უფრო კონკრეტულად სხვა დროს ერთფას რადიო მსვენერებო ჩვენ ყველა ბევრ თემას შევეხეთ, მაგრამ მომავალში აუცილებლად რამოდენმეს მე ჩავინიშნე აუცილებლად კონკრეტულად გადაცემას. მე შეგახსენებს რომ ფსიქოთერაპიისა და პიროვნული ზრდის ცენტრის სტიმულის დამაარსებლები ექიმი ფსიქოთერაპევტები დიანა ნიკოლაიშვილი და ნინო ვერხვიაშვილი ყვნენ გადაცემის სტუმრები და დიდი მადლობა თქვენ თალბატონებმა. დიდი გემშვიდობა. მე კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე კარგად ზანდებოდეთ. ისექიმი თამარ მურუსიძე.